გვახსოვს რომ ქართული ოცნების დაპირება იყო დამოუკიდებელი ინსტიტუტების გაძლიერება, როგორც სხვა ყველა სხვა დაპირება, ეს დაპირება სწორი აღმოჩნდა პირიქით. ღარიბაშვილი და მისი სიმამრი თამაზაშვილი ყველა სახელმწიფო ინსტიტუტს აკომპლექტებს პოლიციური კადრებით, იმიტომ რომ მათი სურვილია ძალაუფლების ცენტრალიზება, ძალაუფლების მონოპოლიზაცია და მთელი ეს სისტემა, მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები უნდა გაკონტროლდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ.